მოგესალმებით, ვაგრძელებ საუბარს თიმსში შეხვედრის ამსახველი ვიდეოჩანაწერების შესახებ საუბარს და ამჟამად მინდა წარმოგიდგინოთ აპლიკაცია სტრიმი, რომელიც ინტეგრირებულია თიმსში და რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია ვიპოვოთ ვიდეოჩანაწერები, ნებისმიერი ვიდეოჩანაწერი თუ კი გაგუკეთებია თიმსში, როდისმე რომელიმე ჯგუფში და ნახავთ როგორ მუშაობს ეს აპლიკაცია. ამ შემთხვევაში გავხსნით ერთ-ერთი ჯგუფის მაგალითზე გიჩვენებთ ამ აპლიკაციას თუ როგორ მუშაობს სტრიმი და როგორ შეგვიძლია ვიპოვოთ აქ ჩვენი ჩაწერილი ვიდეო გაკვეთილები. აი აქ უშუალოდ ახლა წარმოდგენილია, წამოღებულია ვებმული სტრიმიდან, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მინდა ცოტა სხვანაირად გიჩვენოთ ეს. უშუალოდ ის ვიდეო, რომელიც რჩება შემდეგ ჩანაწერის სახით ჯგუფში. აი, ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ხსნით ამ ვიდეოს უშუალოდ აი აქედან, პირდაპირ ნახეთ, იხსნება თვითონ სტრიმის აპლიკაციაში. ასევე აღნიშნული ვიდეო ჩანაწერისაგან ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ ბმული. ნახეთ. და შემდეგ შეგვიძლია ამ ბმულის საშუალებით ვიპოვოთ სტრიმში ეს ვიდეო. აი აქედანაც შეიძლება ეს გაკეთდეს. თუ გვაქვს ვიდეოს ბმული, აგერ აი აქ არის სტრიმი. ნახეთ. და აი ჩვენ შეგვიძლია ჩავწეროთ ეს ბმული და შემდეგ სტრიმი მოგვიძებნის ამ ვიდეოს. და გთავაზობთ, რომ გახსნის, ესე იგი, ამ ვიდეოს, ნახეთ, თუ დავაწყაფებთ, აი გამოიტანს ამ შემთხვევაში ამ და ჩვენ შეგვიძლია უკვე გავხსნათ ამ სტრიმში ეს ვიდეო ჩანაწერი. თვითონ გავგზავნოთ. ნახეთ, ამ შემთხვევაში აი ასე. და ნახოთ, როგორ გაიხსნება ვიდეო სტრიმში. აი ეს გახლავთ სტრიმის გვერდი და სწორედ აი აქ შეგვიძლია ვიპოვოთ ჩვენი ნებისმიერი ჩანაწერი გაკეთებული თიმსში შეხვედრებზე. აი აქედან ნახეთ. აი ჩემი რესურსი my content და აი აქ ვაწყებებთ ვიდეოს. და თუ კი რამე ჩანაწერი გაგუკეთებია, აბსოლუტურად ყველას ეს ჩემი ჩანაწერები გახლავთ, სხვადასხვა ჯგუფებში, სხვადასხვა დროს გაკეთებული და ყველა აქ არის. აი ნებისმიერი შეხვედრა, წინა შეხვედრები დაწყებული. ნახეთ, ნოემბრის შეხვედრები, ოქტომბრის შეხვედრები, ოქტომბრის თვეში გაკეთებული შეხვედრები, მაგერ ზაფხულში გაკეთებული შეხვედრების ჩანაწერები, ივლისში გაკეთებული, აი მე-7 თვეში გაკეთებული, მე-6 თვეში გაკეთებული, ან ყველა ჩანაწერი აი აქ იყრის თავს სტრიმის აპლიკაციაში. და ჩვენ შეგვიძლია ვიმუშაოთ ამ ვიდეო ჩანაწერებზე, რას გულისხმობ მუშაობაში. ჩვენ შეგვიძლია აი აქედან გადმოვწეროთ ნებისმიერი ვიდეო ჩანაწერი. ნახეთ, აი გადმოწერის ფუნქცია, გაზიარების ფუნქცია, წაშლის ფუნქცია და ასევე ნახეთ ვიდეოს დაჭრა. აი აქვე ამ აპლიკაციაში სტრიმი, ანუ სტრიმის აპლიკაცია, გთავაზობთ ვიდეოს დაჭრასაც ფრაგმენტებად.
ეს თქვენზეა დამოკიდებული, რა ნაწილებად გინდათ დაჭრათ ვიდეო. თქვენი ვიდეო ჩანაწერი. Ну, არ არის ზოგჯერ საჭირო მთელი ჩანაწერი და გვჭირდება რაღაც ფრაგმენტი ამ ჩანაწერიდან. აი, სრულიად შესაძლებელია, როგორც ხედავთ, ამ აპლიკაციის საშუალებით ასეთი დაჭრა ვიდეოსი ნაწილებად. ამ შემთხვევაში მე ხლა არ უსმენ ვიდეოს და აი ასე გიჩვენებთ უბრალოდ, როგორ შეიძლება გაკეთდეს დაჭრა ვიდეოსი ნაწილებად. იმ შემთხვევაში თუ თქვენ გაინტერესებთ რომელიმე კონკრეტული მონაკვეთი ვიდეოდან, ну მოусმენთ ამ შემთხვევაში და მოსმენის საფუძველზე შეარჩევთ თქვენთვის სასურველ ფრაგმენტებს და გიჩვენებთ როგორ ხდება, ძალიან მარტივად ხდება. ამ შემთხვევაში ნახეთ, აი მე მინდა რომ ვთქვათ, აი ასე დავჭრა ეს, ასე შევამციროო ვიდეო, აი ამ ღილაკს ვაწკაპებ ეფლაის, აი აქაც ვაწკაპებ ეფლაის და შემდეგ უკვე პროგრამა თვითონ დაჭრის და შემომთავაზებს უკვე შემოკლებულ. ახლა ვარ მოიფიქრეთ კონფერენციაზე გასვლა. აი უკვე ფაქტიურად დაჭრილია ეს ვიდეო. შემდეგ კვლავ ნახოთ ვიდეოები. აი, ესე იგი პროგრამა ჭრის ვიდეოს შესაბამისად ტრიმინგ აკეთებს, ესე იგი დაჭრას ამ ვიდეო ფაილის. აქედან შეგვიძლია როგორც გითხარით გადმოწერა ამ ვიდეოსი, აი გაზიარება, გაზიარების ფუნქციას აქვე გახლავთ. აგერ ლინკიც. წაშლა. აგერ წაშლაც. და მოკლედ როგორც ხედავთ, არც ერთი ჩემი ვიდეო ჩანაწერი თქვენ წარმოიდგინეთ გაკეთებული მარტის თვეში და შემდგომ ზაფხულის თვეებში გაკეთებული ვიდეო ჩანაწერებიც კი შემონახულია აპლიკაცია სტრიმში. და ძალიან კარგად შეიძლება მისი გამოყენება აი ამ ვიდეო ჩანაწერებზე მუშაობისას. გისურვებთ წარმატებას.